ძირითადად ვარჯიშები არის სარაგბო უნარების ამაღლებაზე და გუნდურ შეთამაშებაზე. მეხუთე კვირას როდესაც დავასრულებთ, კიდევ შევისვენებთ მე 4 დღე და მეექვსე კვირას უკვე კონკრეტულად გადავართ ამხანაგური თამაშებისთვის მზადებაზე, ანუ ვესტერ პოვისის აკადემია ჩამოდის და მაისის დასაწყისში ვეთამაშებით მათ, ასე რომ შემდეგ კვირაში გველოდებით ასევე ლეგიონერების დამატებას, შემდეგი კვირის დასაწყისში შემოგვიერთებიან ის ლეგიონერი მოთამაშეები, სამწუხაროდ მაგათ მოუწევთ რაღაცა ეტაპი აქ ყოფნა ამხანაგურ თამაშებზე და მერე ისე უკან გამგზავრება. ჩვენი მიზანი იქნება შემდეგ კვირას, რომ მაქსიმალურად ადაპტირება მოახდინოთ იმ მოთამაშეების, ვინც აქ არიყვნენ, რომ მალე დავფაროთ ის, რაც გასავლელია და მოთამაშეები სრულყოფილად იყვნენ ჩართული გუნდის მომზადებაში. ჩამოდის სამხრეთ აფრიკული ვესტერ პროვინსის აკადემია. Ну, ახლა ვესტერ პროვინსი ძველი ცნობილი გუნდია, უკვე ძალიან დიდი ხანია სუპერ რაგბიში ასპარეზობს და ისე ვქო, ველოდებით მათ ახალგაზრდულ გუნდს აქ. ახლა აფრიკელებზე რა უნდა რა შეიძლება ითქვას, რომ ну ფიზიკურად ძალიან ძლიერი რაგბი, ამათი რაგბი ფიზიკურად არის ძალიან ძლიერი, ძალიან დიდი ყურადღებას აქცევენ ამას და ну ეს თამაშები ალბათ საბოლოო ჯამში მოგცემს რაღაცა წინა მოსამზადებელ წინა სურათს იმაზე, თუ უკვე რაზე უნდა ვიმუშაოთ უშუალოდ ტურნირის დაწყებამდე. გავსინჯავთ უკვე საფრანგეთიდან ჩამოსულ მოთამაშეებს, ნახავთ როგორ თამაშობს გუნდი მთლიანად ერთად, როგორ მიდის ჩვენი სისტემა, სად არის პატარ-პატარა დეტალები მოსაჭერი, სად არის თქვათ შესაძლებელი და უკვე შევხედავთ მოემზადებით შემდეგ ჩემპიონატისთვის. მზადება საკმაოდ კარგ ტემპში მიმდინარეობს. ესე იგი, დავამთავრეთ ფიზიკური მომზადება, ეხა გადავდივართ ბურთზე. ბიჭები კაი ფორმაში არიან და მომზადებით რა, ყველაფერი კარგად მინდის. სამხრეთ აფრიკაში მე ვიმყოფები შარკს აკადემიაში. ეს არის Z15-ის გუნდის აკადემია და მან თამაშობ გუნდ კოლეჯენში. სწრაფ რაგბს თამაშობენ, როგორც სამხრეთ აფრიკულ გუნდებს შეეფერებათ და ფიზიკურ რაგბსაც თამაშობენ, რაშიც გონია რომ კარგად უნდა დაუხვდეთ. ჩვენ რას მოგცემს ეს სამ თამაში? ეს სამი თამაში მოგცემს დიდ გამოცდილებას ჩემი აზრით სოფლიოსთვის. იმ ტემპს აუყვებით, რა ტემპსაც შემოგთავაზებენ, მოეცდებით ყოველ შემთხვევაში და აუ მე მგონი რომ ბევრი რამ უნდა მოხდეს ამ თამაშებმა ვესტერ პროვინსის აკადემიასთან.